Esimedis dghe chven davbrunit pirdapir etershi, chvenma kolegam Tornike Korenchkhiladzem ase gadaqvita da moirgo sastrapo pediatris roli. Modi ertat nakhot rogor gaumklavda is amas da shemdeg uko visaobrot soret am profesiaze. ჩვენ საქმიანობაში და პროფესიაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დროს და სისწრაფეს. თუმცა, სასწრაფო დახმარების შემთხვევაში დროს და სისწრაფეს სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს. დღეს იმედის დღის კამერა იქნება ჩართული და ჩვენ ერთ დღეს გავატარებთ სასწრაფო პედიატრთან ერთად. ზარი შემოსულია, გამოძახება მიღებულია, ჩვენ გავდივართ. მიდიოთ გამოძახებაზე, როგორც გადმოგვც ეს აქვს პრობლემა ხველის და ტემპერატურის, რამოდენიმე დღიანი ანამნეზი აქვს. დანარჩენს ადგილზე შეფასების შემდეგ უფრო დეტალურად შეგვიძლია რომ გავარჩიოთ, რასთან გვაქვს აქ. სასწრაფო პედიატრის აღჭურვილობა და ჩვეულებრივი სასწრაფოს აღჭურვილობა, მე მგონი განსხვავდება, ხო ერთმანეთისგან? კი, საკურველია განსხვავდება, იმიტომ რომ 112-ს აქვს ყველაფერი ის, რაც ჭირდება მას გადაუდებელი დახმარებისთვის. ჩვენ რომ შევადაროთ პედიატრის ბრიგადას, ამ ყველაფერთან ერთად ემატება, რაც უშუალოდ ჭირდება ბავშვებისთვის, იმიტომ რომ შევა მცირე ტრანსპორტიზაციის რისკი. მოვედით მისამართზე უკვე. გამარჯობა, თქვენ გამოიწვიეთ ხო? გამარჯობა. განალობაში აბათს არ გაჩერებული იმდეს ახოლებდა ხო? აბა ჩახოლერთი იყოს. აი მე მაგარი. წინასწარი დიაგნოზი ეს არის წვავე ბრონქიტი ბრონქოსპაზმით. ჩვენ ახლა გავაკეთებთ, გამოვიყენებთ სპეისერო თერაპიას, ეს არის სწორედ ეს მედიკამენტი, რომელიც სპაზმის მოხსნაში დაგვეხმარება. ყოველთვის ესე ხდება, ვთქვათ, ადგილზე გამოძახების ადგილზევე დანიშნულების მიცემაც, აი ესეთი მანიპულაციების ჩატარება თუ ხშირ შემთხვევაში გიწევთ გადაყვანა. ეს არის აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე ამბულატორიული სერვისი და არა მარტო ამბულატორიული სერვისი, ის გადაუდებელი ემერჯენს სერვისი, რომელიც კლინიკაში კეთდება მიმღებ განყოფილებაში. ნომერი ჩვენი 16112, მუდმივად შეგიძლიათ დარეკოთ 24 საათის განმავლობაში პედიატრი გაგესალმება თუ რამე მდგომარეობა შეიცვლება. კარგით. ეხა დაარტყიხები. ოუფ, ნიკოლოს დავეხმარეთ, გადარჩა კლინიკას, იქაულ სტრეს უგარემოს, ეხა გვაქვს უკვე მეორე გამოძახება ბაგებში და უასეთი სიხშირით გავ თქვენ გამოძახებებ, მე მგონი მეც დამჭირდება თქვენი დახმარება ცოტა ხანში. სასწრაფო პედიატრი გამოიძახა, თქვა საბუნთავოზე მცხოვრებმა და ძალიან სწრაფად მოვედით ახლა, ხო? რა ხდება იმ შემთხვევაში, შესაძლოა გამოძახება შემოდის თემკიდან, განიდან, მუხიანიდან? ორგანიზაციას დღეს უკვე აქვს 7 ფილიალი თბილისის მასშტაბით. ყველა რაიონში არის ფილიალი, იმიტომ რომ მაქსიმალურად შევძლოთ ოპერატიულად მისვლა გარემოზე. ამიტომ თუ არის თემკაზე გამოძახება, გდანის ფილიალიდან გადის ბრიგადა და მაქსიმუმ 15 წუთში უკვე ადგილზეა. ანუ სასწაული უნდა მოხდეს, რომ ხო, რომ ძალიან დაიგვიანოს. გამარჯობათ. გამონაყარი გვაქვს, ეს არის ყოველდა მხოლოდ ნასიცხი, რაც გავრცელებულია და ვეძახით, იმიტომ ეს არ არის არც შემთხვევაში რაიმე ინფექცია. როგორ უნდა მივხედოთ მას ადგილობრივად, ამ რეკომენდაციასაც დაკიცებთ. ხო, რაც შეიძლება, ბევრი სიგრილე, ბევრი წყალი. ჯანმრთელობა უსვამთ ელენე, ძალიან ყოჩაღი გოგოა. კარგად. მადლობა. საკმაოდ რთული და შრომატევადი ყოფილა ეს ყველაფერი, ჩვენი გადაღება აქ დასრულებულია. სასწრაფო პედიატრი კი შემდეგ გამოძახებაზე მიდის. მე მგონი თორნიკემ ძალიან კარგად გაართა ყველაფერს. საწუხაროში ჩვენთან არ არის თორე, შტაბეშტილებას უფრო გულწრფელს და ასე ვთქვათ ახალს და ცინცხალს გაგვიზიარებდა, მაგრამ ჩვენ გვყავს ძალიან საპატიო სტუმარი, სასწრაფო პედიატრის დირექტორი დათო რეხვიაშვილი. სალამი. მოგესალმებით, მოესალმეთ თქვენ მაყურებელს. გამარჯობათ. ბატონო დავით, რო გითხრათ სასწრაფო პედიატრის მუშაობის სპეციფიკასთან დაკავშირებით, რას თავაზობთ განსაკუთრებულს მოხმარებელს? მე ვიცი, რომ ძალიან ოპერატიულები ხართ და აღარ მოყვები საიდან ვიცი, ჩემი პრაქტიკული გამოცდილებიდან გამომდინარე. კი, ვცდილობთ, რომ ძალიან ოპერატიულები ვიყოთ. ქალაქში გვაქვს რამოდენიმე ცენტრი, რომ წვდომადობა მარტივი იყოს. ყველა უბანში რომ მარტივად ვიყოთ. ჩვენი საცურებიდან გამომდინარე, რომ არ შეფერხდეთ სადმე. მაგრამ მოდი თქვათ, რომ ჩვენ ვისწავლეთ მანქანაზე, ვინც შედარც საჭესთან გატარება სასწრაფო დაკვირვებას. ხო, მაგრამ ზოგჯერ ცებია ვიწრო ძალიან და ვიყოთ.
შემდეგ რაც შეეხება ჩვენს სერვისებს დაწყებული სატელეფონო კონსულტაციები, რომელიც 28 საათიანი 16:12 დაიკავთ და 28 საათი მიიღებთ ნებისმიერ მიიღებთ ნებისმიერ პედიატრიულ თემაზე საკონსულტაციოს დაწყებული აქვს დამთავრებული ნებისმიერი ტიპის მომსახურებით, რომელიც შეიძლება ბინაზე მიიღოს პაციენტმა. ჩვენ ვცდილობთ, რომ ბავშვი ნაკლებად მოხვდეს კლინიკაში და ყველა ის სერვისი, რაც მას სჭირდება, მიიღოს ბინაზე სასამართლო დახმარების ბრიგადის გამოყენებით. ანუ აღჭურვილია თქვენი მანქანა ისე, რომ ადგილობრივად უმეტესობა სერვისებს ჩვენ ტრანსპორტირებია, ეს ძალიან მინიმალური და ამით ბავშვს ავარიდებთ დამატებით ინფექციასთან კონტაქტს, რაც ასევე მნიშვნელოვანი არის ბავშვისთვის ახალ სტრესულ გარემოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და შესაბამისად ბავშვი ამას განიცდის ძალიან წინეთ ხოლმე, ნუ არავის არ სიამოვნებს, რა თქმა უნდა, კლინიკაში ყოფნა და შესაბამისად ამ ყველაფერს ჩვენ ვარიდებთ და ვცდილობთ, რომ ეს სერვისები, უმეტესობა სერვისებს, რა თქმა უნდა, ხარჯის გამონაკლისები ჩვენ მივაწოდოთ ფინანსს. თქვენ სიუჟეტიდანაც ნახეთ, რომ ადგილზე კეთდება ნებულიზირო თერაპია, ოტოსკოპია, ყველა ის მანიპულაციაც შეიძლება ემერჯენსი დონეზე ჩატარდეს, გადასხმები, ანალიზები საკეთებად შეგვიძლია, ანუ ყველა ის მანიპულაციები, რაც შეიძლება, რომ ემერჯენსი დონეზე ჩატარდეს და თუ გადაწყდა, რომ არის სტაციონარის პაციენტი, კონდომ ხოდომ ხოდ იმ შემთხვევაში გადაყავს, ესეც როგორც გითხარი, ძალიან დაბალი პროცენტი არის ტრანსპორტირებების დიახ. და რა შეეხება ზაფხულის აქციას? რა აქცია? ზაფხულის აქცია ჩვენ ჩავთვალეთ, რომ უკვე 2000 წლიდან ვოპერირებთ საქართველოს ბაზარზე, შესაბამისად ნახევარ მილიონზე მეტ მომსახურება გაუწიეთ ჩვენ პაციენტებს და ჩავთვალეთ, რომ გარკვეული ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობა არის, რომ ჩვენი სერვისი უფასოდაც მივაწოდოთ ჩვენს მომხმარებელს. აფულში ამის საშუალება აქვეძლება, იმიტომ რომ ნაკლებია ეს გამოძახები და მიუხედავად ჩვენი სურვილისა სამწრის თვეებში ამწუხარად ამას ვერ ვიზავთ, იმიტომ რომ მოდმინდათ ატვირთულები ვართ. ამიტომ აფულში ჩვენ გამოვაცხადეთ უფასო აქცია, გამოძახება 50 ლარია, მაგრამ ამ შემთხვევაში იმ რეგიონებში, სადაც ეს უფასო არის გამოცხადებული, რა თქმა უნდა პაციენტს არაფერი და და სად არის გამოცხადებული? აქციაში შედის გლდანის, დიდი ღმის, თემკის და მუხიანის მოსახლეობა ამ ეტაპზე. 0-დან 16 წლამდე ბავშვები, რომლებიც არ არიან კერძო დასკვნით დაზღვეულები და შესაბამისად მიიღებენ ჩვენ მომსახურებას უფასო. ჩვენ დავიწყეთ მინიმუმ სექტემბრამდე ამას გავაგრძელებთ და შევეცდებით ამ ხნის განმავლობაში მოვიცვათ მთელი თბილისი. მივდივართ უბანობა, რომ მთელი თბილისს, ასე ვთქვათ, გავწვეთ საკმაოდ დიდი. ანუ ზათხართ, რომ ეს პასუხისგებლობა აიღოთ თქვენ თავზე. ის საკმაოდ რთულია, დიდი რაოდენობა გამოძახების, ამიტომ არ გვინდა, რომ სანამ დაგვიანება მოხდეს, ამიტომ ეტაპობრივად ვაქცევთ ყველაფერს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი აქცია და წარმატებებს გისურვებთ. ეს ის სასწრაფოა, რომელსაც აი ნამდვილად როგორც პრაქტიკოსი ექიმი, აი ყველაზე იმედიანად გძნობთ ასე მეტყვი, რომ ეს სასწრაფო პედიატრი დარეკე, აი ვიცი რომ იმ პაციენტს ჩემსას არაფერი არ გაუჭირდება და აი ესეთი შემართებით და ასეთი ენთუზიაზმით გააგზელეთ და წარმატებებს გისურვებთ კიდევ. მადლობა და ესე იგი სექტემბრამდე დიდი რიგი გლდანი, თემკა, მუხიანი თქვენთვის მომსახურება უფასოა. 0-დან 16 წლამდე ბავშვი. 0-დან 16 წლამდე ბავშვი. ყველა ბავშვი სულ შეამჩნევას არიო. ნამდვილად. დიდი მადლობა ჩვენს ეთერში ჯანსაღი კვების ჩვენი ახალი რუბრიკის დროა დღის რეცეპტი. დღეს ძალიან მარტივად ვისწავლით